და ძალიან მაწუხებდა მეც და ალბათ ფოთის ამომრჩევლის გარკვეულ ნაწილს ეს იყო ის რომ ამბობდნენ რომ ეკაბესელი არ არის ფოთე. ამიტომ მე დღეს მაქვს შესაძლებლობა ეს გადაწყვეტილება მივიღო და გავხდე ფოთის მაცხოვრებელი. მადლობა ბატონ ილიას ამისთვის რომ მომცა ამის შესაძლებლობა. შესაბამისად მე უშაბათს როდესაც უკვე ამოწმობას ავიღებ მე ვიქნები ფოთე. მაგრამ ჩვენთან პირადობის მოწმობა დამზადებული ჩამოდის ქუთაის საბეჭდ ჩეცილიდან, შესაბამისად კურიერი დღის მეორე ნახევრისთვის ჩამოიტანს დღეს პირადობის მოწმობას. ორშაბათს 4:00-დან 5 საათამდე. 4:00-დან 5 საათამდე.